Bolo tormet itvis ganolbashi sportis 25 saxeobis mimdevrebma regionis 37 medali moutanes. Saukatso sportsmenebi da mtsurtsnelebi sportskolis direktsiam dghes daajildova satsukrat tsigelebi da tkpileuli miras. 2015 წლის საუკეთესო მწვრთნელის სტატუსი ლევან შავაძე მიიღო, საუკეთესო სპორტსმენად კი მიწვეულ მოსწავლე მოჭიდავე ლაშა გოგაძე დასახელდა. ქალ სპორტსმენებს შორის საუკეთესო ტიტული ფრენბურთელმა ანე დიასამიძემ მიიღო, საუკეთესო გუნდად კი ასევე ფრენბურთელ გოგონათა ნაკრები დასახელდა. საუკეთესო გუნდებს შორის მოხვდა მინგურის ჰოკეის ვაჟთა ნაკრები გუნდი, ასევე 2003 და 2004 წელს დაბადებულ კალათბურთელთა ნაკრები გუნდები. Ჰყავს ორი ევროპის პრიზიორი ჭაბუკებსა და ახალგაზრდებში, ორი ევროპის ჩემპიონი ახალგაზრდებში, მსოფლიო ჩემპიონი ახალგაზრდებში და ყველაზე დიდი კიდევ მსოფლიო ჩემპიონი პრიზიორი, მესამე პრიზიორი დიდებში. Და მე ძალიან მიხარია და კიდე იმედი მაქვს რომ ეს ბიჭები მომავალშიც გვასახელებენ ჩვენ კუთხეს, ჩვენ ქვეყანას. ყველა ღონესხმარობდი იმისთვის რომ კარგი შედეგისთვის მიმეწია წელს და შედეგმაც არ დააყოვნა. მინდა ასევე მოუხადო დიდი მადლობა ყველა მსვლელს, ვინც მონაწილეობა მიიღო იმაში, რომ კარგად მომზადებულიყავი, კარგ ფორმაში ყოფილიყავი, შეჯიბრებებზე კარგად გამომსულიყავი. სწორედ მათი დამსახურება არის ასეთი ჩემი წარმატებული შედეგი. მე დღეს ბედნიერი ვარ, რადგან საუკეთესო სპორტსმენად დამასახელეს და ვეცდები, რომ მომავალში უფრო კარგი და უფრო დიდი შედეგები გავაკეთო. გამოვავლინე წლის საუკეთესო მწვრთნელი ბატონი ლევან შავაძე და სპორტსმენი ლაშა გობაძე, ასევე დავასახელეთ 10 საუკეთესო მწვრთნელი, 10 საუკეთესო სპორტსმენი და გამოვავლინეთ საუკეთესო 3 გუნდი. ეს არის ფრენბურთელ გოგონათა ნაკრები გუნდი, წყალბურთელთა გუნდი და ბალახის ჰოკეის გუნდი. 2016 წელში გვაქვს ძალიან დიდი გეგმები და ვიმედოვნებთ, რომ კიდევ უფრო დიდი წარმატებებისა და გამარჯვების წელი იქნება.